მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რა გაგრძელება ექნება არსებულ სიტუაციას? ეს იქნება თუ არა ბედნიერ გზაზე გადახვევა? მოდით ვნახოთ აბა. გადავხვევთ თუ არა ბედნიერების გზაზე? შევხედოთ. რა ინფორმაცია აქვს კარტს თქვენთვის? თქვენთვის გაიშლება წითელი და ლურჯი კარტი. ლურჯი იქნება წარსული. ლურჯი იქნება წარსული, ხოლო წითელი იქნება მომავალი. ესე იგი, რა გაგრძელება იქნება არსებულ სიტუაციას? იქნება თუ არა ეს ბედნიერ გზაზე გადახვევა? შევხედოთ. პირველ რიგში შევეკითხოთ, მოდით, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, რა მდგომარეობაშიც იმყოფებით, რა არის ეს თქვენი მდგომარეობა, რას ეხება? აბა ვნახოთ. ჯერ მოკლედ წარსული, წარსულ შევეკითხოთ. უბრალოდ წარსული, წარსულზე შევეკითხოთ. თქვენი წარსული მოკლედ ამოვიდა პიროვნება, მამაკაცი, რომლისგანაც მოდის მთელი რიგი პრობლემები. შეიძლება ითქვა ძირითადი პრობლემა, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია და რომელიც ეხლაც დგას მთავარ პრობლემად თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. მამაკაცი, მოდით ნახოთ ეს მამაკაცი როგორ დგას, აი ეხლა ამ ეტაპზე თქვენს მიმართ. რა უნდა ამ პიროვნებას? ხუთიანი ხმლები. ფაქტიურად ამოდის ეს პიროვნება როგორც ენერგო ვამპირი, ენერგიების წამგლიჯი. რატომ აძლევთ საშუალებას, რატომ აძლევთ უფლებას, რომ თქვენგან წაიღოს ამ ადამიანმა ამდენი ენერგია? გაქვთ თქვენ იმდენი ენერგია, რომ გაუნაწილოთ ამ პიროვნებას? ეს პიროვნება საჭიროებს ენერგიას. კი ბატონო, ეს უკვე ნათელია, ტიპური ენერგიო ვამპირი, საჭიროებს ენერგიას და თქვენგან მიაქვს აი სასარგებლო, სასიცოცხლო აუცილებელი ენერგია. ვნახოთ აბა მისთვის როგორი ქალი ხართ. მისთვის როგორი ქალბატონი ხართ თქვენ? იცით რა არის, ეს ადამიანი კიდე ვერ წვდება თქვენს ადამიანობას, ეს მამაკაცი ვერ წვდება თქვენს პიროვნებას, კიდე ბოლომდე არ გიცნობთ თქვენს პიროვნებას, შეიძლება ბოლომდე ვერც იგებს. იცით, ყველას ხომ არ აქვს აღქმა იმ ნამდვილი სიყვარულის, ნამდვილი სიკეთის გაკეთების, ხო? აი თქვენ რასაც უკეთებთ ამ ადამიანს, ის ვერ აღიქვამს ამას მთელი სისავსით, ამ ყველაფერს. შეიძლება გონია, რომ იმსახურებს და იმიტომ აკეთებს ალბათ. არის ზოგიერთი ასეთი პიროვნება, რომ ვიმსახურებ და მიკეთებს, რატომაც არა? მე ხო ვიმსახურებ. აი ესე ურგებიან რაღაც საკითხებს. ამ პიროვნებასაც რაღაც ესეთი წარმოდგენა აქვს თავის თავზე, რომ ის არის იმდენად კარგი, რომ აი თქვენ უნდა გაუკეთოთ, რატომაც არა, უნდა გაუკეთოთ, კი? ძალიან ცდება ეს პიროვნება და თქვენც, თქვენც ცდებით, იმიტომ რომ თქვენ აძლევთ საშუალებას ამ პიროვნებას, ამდენის უფლების, ამდენ უფლებას აძლევთ უბრალოდ. ეს ურთიერთობა, რომელიც ადრე მოიაზრებოდა ორივეს მხრიდან, როგორ დაოჯახება, რაღაცა შეიცვალა, რაღაცა შეიცვალა. აბა თქვენი გრძნობები, თქვენი გრძნობები, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პიროვნება. გველს თავისი მახშობელა ურჩევნია, აი ეს სიტუაცია ზუსტად. ადამიანი, რომელიც კობრა გველივით არის შემოხვეული თქვენზე, თქვენ მაინც გიყვართ და თქვენ მაინც გინდათ ის, ეს რანაირად ხდება. პიროვნება, რომელიც არასერიოზულია რა, აი არასერიოზულად. შეიძლება ის იყოს დამოკიდებული რაღაც ნარკოტიკზე, შეიძლება სასმელზე, შეიძლება მოსაწევზე. არის გზნობიარე, კი, გზნობიარე პიროვნება, ნამდვილად ემოციური პიროვნება, მაგრამ არასერიოზული მიდგომა აქვს
აი ყველაფრის მიმართ, განსაკუთრებით ისეთ ფაქიზ გზნობასთან დაკავშირებით, როგორც არის სიყვარული. და დაოჯახებასთან დაკავშირებით ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი. ვნახოთ ეს პიროვნება, მოდით ახლა მომავალზე, მომავლის საკითხი წითელ დასტას შევეკითხოთ. როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ აბა. როგორ გაგრძელდება, რა გაგრძელება აქვს არსებულ სიტუაციას, აი ესე დავსვათ. რა გაგრძელება აქვს არსებულ სიტუაციას. ნახეთ ახლა ამის პარალელურად თქვენი ფინანსური მდგომარეობა ჩანს აქ. აი რო იყო გამოყოჩაღებული, რაღაც მოხოდილი, აი ასე. შეიძლება შედეგიც დაინახოთ, შეიძლება ახლა ცხედავთ უკვე შედეგს თქვენი კარიერის, თქვენი ფინანსური მდგომარეობის, თქვენი საქმიანობის. და შევხედოთ, გადასარევი არკანები ამოდის, ნახეთ. აი 10-იანის გულები, კმაყოფილება ჩანს, სიხარული ჩანს. ეხლა კიდე მაინტერესებს მე ამ 10-იან გულებთან რასთან დაკავშირებით ამოვიდა კიდევ აბა. 10-იანი გულები. 10-იანი გული. 10-იანი გული და აი ეს სიტუაცია, ერთი წამით ქალბატონი ამოვიდა ვიღაც ცოტა ასაკში. ვინ არის ეს ქალბატონი? შეიძლება თქვენი მეგობარი, გოგოა, შური დახსილი, რომელსაც თქვენთვის კარგი არემეტება, მოკლედ რა, თითქოს თქვენთან ახლოს არის, მაგრამ მაინც კარგი არემეტება თქვენთვის რაღაცნაირად არის ესე. მოდით ერიდეთ, ხო? ერიდეთ მაინც ამ გოგოს. თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი რაღაც აი ბედნიერება მას არ გაუმხილოთ. თქვათ რამე წარმატება რაც გექნებათ, ხო? არ გაუმხილოთ ამ ადამიანს, იმიტომ რომ მისგან მოდის რაღაცა შური, ნეგატივი, უარყოფითი. განსაკუთრებით თქვენი პირადი ურთიერთობა შურს მას. თქვენი პირადი ურთიერთობა და არ არის გამორიცხული რომ აი ასეთ დამოკიდებულებას, ასეთ შურს ადამიანის მხრიდან, ხო? ასეთ შურს, ასეთ ნეგატიურ იმ ნეგატიურ ენერგიებს, რომელსაც თქვენ გიგზავნით, ეს მოშორნე ადამიანი აფუჭებდეს, აი ეს თქვენს პირად ურთიერთობას აფუჭებდეს, გესმით? აი ეს პიროვნება აფუჭებს თქვენს პირად ურთიერთობას, აი თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ამიტომ არ გინდა თქვენს პირად ურთიერთობაზე ნურავისთან ნუ მოყვებით, შემოგარგო ნურავისთან, ნურავის ნუ გაომხელთ. ეს არის სიყვარული, ორი ადამიანის სიყვარული, სა პირადული. რატო ქვია პირადული? იმიტომ რომ პირადია, ხო? ეხებათ პირადად ადამიანებს. თუ პირადია, მაშინ რატო უყვებით და საჯაროს რატო ხდით? საჯაროთ რატო ხდით? გაუფრთხილდით რა. შემდეგ ნახოთ აბა განვითარება მოვლენების. მოვლენების განვითარება. აქ ამოდის კიდევ ფინანსური რაღაცა კეთილდღეობა და ნახეთ რა მხედა სიხარული ჩანს. სიხარული, რომელიც მოდის თქვენკენ. ბედნიერ გზაზე გადახვევა, მოდით აბა შევხედოთ ერთი. ბედნიერ გზაზე გადახვევა როგორ გამოჩნდება ტაროში, კარტში? თქვენი ბედნიერ გზაზე გადახვევა, აბა შევხედოთ ერთი. სიტუაცია, რა გაგრძელება იქნება არსებულ სიტუაციას და ბედნიერ გზაზე გადახვევა. მოდით შევხედოთ. რა გაგრძელება ექნება არსებულ სიტუაციას. მოდით შევხედოთ, შევეკითხოთ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ აი ეს დაგზდებთ, ეს შურიანი მოშურნე ვიღაცა, მოშურნე ქალბატონი, რომელიც აი პირდაპირ ემტერება თქვენს პირად ცხოვრებას. ემტერებ, არ უნდა, აშკარად არ უნდა თქვენი ურთიერთობა, ალბათ კონკრეტულ ადამიანთან არ უნდა რომ იყოთ, ალბათ. უნდა თქვენი დაშორება. პირდაპირ ემუქრება თქვენს სიყვარულს. მაგრამ ის ოცნებობს ამაზე, გესმით? ოცნებობს. მაგრამ ეს ოცნებაც მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე უარყოფითად. ეს მისი ოცნება. ნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის იმ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, აი რო ვთქვით, ცოტა არასერიოზულად უდგებათ, რო გითხარით, აი ამ სასიყვარულო ურთიერთობას და
თქვენს გრძნობებს. აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის გაგრძელება და საერთოდ რა გაგრძელება ექნება ამ სიტუაციას ვნახოთ. ამ სიტუაციას რა გაგრძელება ექნება. ნახეთ აქ ჩანხართ თქვენ ბედნიერი და კმაყოფილი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩანს ამის პარალელურად რაღაც თითქოს ახალისებს ამ ურთიერთობას რაღაც ფინანსური კმაყოფილება, იცით? ორივე ხართ კმაყოფილი. ფინანსურად რაღაცა წამახალისებელი, რაღაც ფინანსური მდგომარეობა არ უნდა ახალისებდეს შეყვარებულების ურთიერთობას, მაგრამ თქვენ შემთხვევაში რაღაც ესეა. უფრო მეტი, თითქოს უფრო მეტი ყურადღება და მეტი ხალისი გაქვთ ორივეს. განსაკუთრებით თქვენ შაბიკერგულ პიროვნებას, რომელიც წახალისებული აი ამ ფინანსური საკითხით თქვენგან. ვნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ მასთან ურთიერთობით. მასთან ურთიერთობით რა პერსპექტივა გაქვთ? ორი ადამიანის ურთიერთობა. ნახეთ, ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელსაც აი ამ ეს ურთიერთობა რას უჭირავს, იცით? ფინანსებს. რომ არა თქვენი ფინანსური მდგომარეობა, ეს ურთიერთობა ალბათ დაირღვეოდა. ხუთიანის თასები. ეს თქვენი და ჩაფიქრებული პიროვნების ურთიერთობა არის, როგორ იცით, ტკბილმწარე. აი ხან რომ ძალიან ჩაგწდებათ ხოლმე გულში რაღაცა, რომ აი რატო არ არის ასე? ეუნებით თქვენს თავს, რატომ ასე რო ყოფილიყო ხო ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი? გესმით თქვენ თავს, ეუნებით, ელაპარაკებით თქვენს თავს. უკმაყოფილო ხართ მოკლედ ამ ურთიერთობით. ბედნიერება ბოლომდე არ არის ეს ურთიერთობა თქვენთვის. თქვენს თავს რომ მკითხოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და გიღირთ თუ არა ამ პიროვნებასთან ყოფნა, ალბათ გექნებათ პასუხი ამაზე. გექნებათ. მაგრამ თითქოს ეწინააღმდეგებით თქვენს თავს, რომ თან გინდათ, თან არ გინდათ. მოდით ნახოთ, აბა თან გინდათ, თან არ გინდათ? აბა ნახოთ. ეს არის დესტრუქციული ძალა. ამოვიდა პირდაპირ დესტრუქციული ძალა. ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთვის არის დესტრუქციული ძალა. ეს იწვევს ეს პიროვნება თქვენში ნერვიულობას, ემოციებს. არღვევს თქვენს ბიოველს, აი ამ ნერვიულობით, ამ ნეგატიური ემოციებით. მასთან გატარებული წუთები თქვენთვის არის ბედნიერება, მაგრამ მეორეს მხრივ პიროვნება და ურთიერთობა წარმოადგენს როგორც დესტრუქციულ დამანგრეველია თქვენთვის. გესმით? დამანგრეველი. აი ესე იცის დიდმას იყვარულმა. ეს არის ერთგვარი დემონის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. დემონი მარტო ის კი არ არის რაღაცა უდაფორჩხილი და რქებიანი და შლიქებიანი კაცი. არა, ჩემო ბატონებო, არა, დემონი ეს არის ის, რაზედაც ჩვენ ვართ დამოკიდებული და რისგანაც ჩვენ თავს ვერ ვახცევთ. აი ეს არის დემონი. დემონის ზეგავლენის ქვეშ არიან მაგალითად ნარკომანები, ალკოჰოლიკები, წამალზე შემცდარი ახალგაზრდები, აგრეთვე ფანატიკურად შეყვარებულები. აი მაგალითად თქვენ ჩახართ ასეთი ფანატიკურად შეყვარებული. გეუბნებით ამდენს, რომ დესტრუქციული ძალა არსებული სიტუაცია მეთქი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც გაქვთ ურთიერთობა, მაინც გიყვართ ეს. ნახოთ ახლა, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ბედნიერებისკენ, ბედნიერ გზაზე გადახვევა თქვენთვის იქნება, რა იცით, რომ დაშორდეთ ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ, ბედნიერ გზაზე გადახვევა. ბედნიერ გზაზე გადახვევა არის, აი ნახეთ, რაც ვთქვი ზუსტად, ბედნიერ გზაზე არის გადახვევა ამ პიროვნებასთან დაშორება. მაგრამ ეს იქნება ძალიან მტკივნეული თქვენთვის, ძალიან დიდი სულის ტკივილი იქნება თქვენთვის. შემდეგ ვნახოთ აბა რა გაგრძელება იქნება. ამ გადახვევას შეიძლება მოყვეს ამ პიროვნების მხრიდან პატივმოყვარეობის გაღვიძება. ამ პიროვნების მოშორება თქვენ თუნდაც ადვილი არ არის, რომ იცოდეთ. თქვენ ადვილად ვერ მოიშორებთ ამ პიროვნებას თავიდან. ნახოთ აბა, თქვენი მომავალი ამ პიროვნებასთან.
ეს პიროვნება, რაც არ უნდა გინდოდეთ თქვენ, მაინც წავა თავის გზაზე. ნახეთ, манипуляция. ეს პიროვნება ახდენს თქვენს манипуляციას. თავის შუაზე გატარებთ. შეხედეთ. აი. ის შავთეთრი ჯოკერი იყო დესტრუქციული ძალა. ეს არის манипуляция, ფერადი ჯოკერი. ეხლა მე მინდა რომ შევეკითხო თქვენს ბედნიერებაზე, რასაც ქვია მართლა ბედნიერ გზაზე გადახვევა, აი მართლაც. ბედნიერ გზაზე გადახვევა რა იქნება, იცით რომ თქვენ გახვიდეთ მაგ პიროვნების ცხოვრებიდან. აი თქვენ უნდა გახვიდეთ თქვენი ნებით. თქვენ როცა გახვალთ, ისიც დაგანებებთ თავს. მოდით ნახოთ ბედნიერ გზაზე გადახვევა. როგორ ხედავს? ხუთიანის მონეტები ამოვიდა. ღვთის მადლი. ხუთიანის ჯვარი ამოვიდა, საუბარია რაღაცაზე. საუბარია, ანუ ფინანსებზე გაქვთ საუბარი, კი ბატონო, გასაგებია. ჩანსის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. და თქვენს გამოჩნდით, გვერდიგვერდ გამოჩნდით. გვერდიგვერდ გამოჩნდით. ვნახოთ აბა ბედნიერ გზაზე, თქვენ ერთად. თქვენ ერთად ხედავთ ტარო ბედნიერ გზაზე, აბა ვნახოთ. ბედნიერ გზაზე ერთად. თქვენ ორნი. აქ ჩანს ეს პიროვნება თქვენს გვერდით, სხვადასხვაშორის თქვენს გვერდით ჩანს და მე არ ვიცი რამდენად სასიხარულო უნდა იყოს თქვენთვის, მაგრამ ნუ ეს თქვენი ცხოვრება, თქვენი არჩევანია. თქვენი არჩევანია და მოდით ნახოთ. ყველაფერი ხდება სამყაროში და იქნებ ისეთი ბედნიერი იყოთ მის ხელში, რომ რა ვიცი, ერთ ოჯახად როცა იქნებით, ნახოთ აბა. იქნებ ისეთი ბედნიერი იყოთ. ნახოთ აბა, ერთ ოჯახად, რამდენად არის პერსპექტიული თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა ამოვიდა ტუზის გული. ტუზის გული ამოვიდა, ხალხო. ნუ აქ ჩანს, როგორც ეტყობა ეს ადამიანი ალბათ მოდის აზრზე. შეიძლება დასერიოზულდება კიდევაც, შეიძლება ოჯახის სურვილით, ოჯახის ყოლის სურვილით, იცით რა არის, ალბათ სწორგზაზე დადგება ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, მისი სწორგზაზე დადგომა. თქვენი სიყვარულის გამო. იცით რა, თქვენში ეს პიროვნება დაინახავს დიდ სიყვარულს. თქვენს გარდა ამ პიროვნებას არავინ არ ყავს. არავინ, ქალი არ ყავს ამას ცხოვრებაში, ისეთი, ვისაც თქვენ, აი, ვისაც თქვენსავით ეყვარება ეს. არავის თქვენსავით არ ეყვარება. აი აქ ჩანს, ნახეთ. ოჯახის შექმნის კარტი. თქვენი ერთად ყოფნის კარტი. თქვენ ერთად ყოფნის კარტი ჩანს, შემოკარგებო. აი შეიძლება ითქვას, რა ვიცი, ხა ეს თქვენთვის ბედნიერება, ნამდვილად როგორც ხედავ, ბედნიერ გზაზე გადახვევა. ესე იგი, რა გაგრძელება აქვს არსებულ სიტუაციას? ბედნიერ გზაზე გადახვევა. აი ასეთი გადახვევა ექნება ამ სიტუაციას, რაზედაც ვისაუბრეთ. რაღაც დიდი ინფორმაცია წამოვიდა თქვენს ურთიერთობაზე. ეს ურთიერთობა არ არის მარტივი ურთიერთობა. არ არის მარტივი ურთიერთობა. იქ ამოვიდა ქალბატონი, რომელსაც უნდა ამ ურთიერთობის დარღვევა, რომელიც გიშლით ხელს. გიშლით, აშკარად გიშლით ხელს ორივეს. შეიძლება იყოს დედა, ვერ გეტყვით ზუსტად, შეიძლება მეგობარი იყოს. მოკლედ გიშლიან ხელს. მოკლედ დანარჩენი თქვენიცით, უკვე თქვენ ბედნიერად გცნობთ ამ პიროვნებასთან თავს და ამოდის კიდევაც თქვენი ერთად ყოფნა. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ ეს სამი არგანი როგორც პროგრამა თქვენთვის. ბედნიერ გზაზე გადახვევა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ მოხდება ერთ კვირაში და ორ კვირაში. რაღაც გრძელდება კიდევ ეს პროცესი, ეს თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება კიდევ.
გაგრძელდება, გაგრძელდება და ნუ შეიძლება აბა ვნახოთ, შევეკითხოთ რაღაც პერიოდი იქნება გვითხრას. Таро პერიოდი. მაგალითად 1 წელი. წლის ბოლომდე მაგალითად 2022 წლის ბოლომდე. Ну, таро ლადარის პრინციპით მუშაობს და ესე იგი ეს ვიდეო მე მინდა იყოს აქტუალური ყოველთვის, თორემ ნახველი ნახავს მას. ესე იგი ჩაწერილი იქნება 2022 წელს. მაგრამ მოდით ასე ვთქვათ. 1 წლის მანძილზე. 1 წლის მანძილზე თუ მოხდება ეს დაოჯახება. 1 2 3 4 5 ნახოთ. ერთი, ერთი და ორი. წელს არა და მომავალ წელს. მომავალ წელს არის შანსი. რომ თქვენი დაოჯახება მოხდეს. თქვენი ერთად ყოფნა. მოდით აბა შევეკითხოთ. კიდევ ერთ შეკითხვას დავსვავ. რამდენად დარწმუნებული ხარ თქვენს თავში, რომ გინდათ მასზე, მასთან ერთად ყოფნა? იცით რა არის? აი აქ დაოჯახებაზე მაინც ინტუიციურად რაღაც ისე მგონია, რომ დაოჯახება არ მოხდება, მაგრამ უფრო თქვენი ერთად ყოფნა გაგრძელდება, ერთად ყოფნა. აბა ეს ერთად ყოფნა იქნება თუ დაოჯახება? ერთად ყოფნა თუ დაოჯახება? ერთად ყოფნა თუ დაოჯახება? შეიძლება თქვენ არც გაწყობდეთ მასთან დაოჯახება და გინდოდეთ ერთად ყოფნა. ერთად ყოფნა თუ დაოჯახება? აჰა, დაოჯახება არ გამოჩნდა, ერთად ყოფნა კი. აი, ამოვიდა მონეტების მეფე. დაოჯახება არა, მაგრამ ერთად ყოფნა ამოვიდა. კარგით შემოკარგებო, აი ესეთი პასუხი ქონდა კარც თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა გაგრძელება აქვს არსებულ სიტუაციას? ბედნიერ გზაზე გადახვევა თუ ჩანს? პერსპექტივა, ბედნიერ გზაზე გადახვევის პერსპექტივა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. ვინც ახლა გამოიწერეთ ტარო, ტაროს არქივმათაც დიდი მადლობა, რომ მისმენთ, რომ ხართ ჩემთან ერთად ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მიიღებთ უშუალოდ იმ შეკითხვებზე პასუხებს, ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.